პაატა ბურჭულაძე სახელმწიფო ხალხისთვის გორის ოფისი წუხელ გვიანღამით უცნობმა პირებმა საღებავებით შეღებეს. ოფისის ფასადზე ქართული ოცნების საარჩევნო ნომერია გამოსახული. პარტიის წევრებმა ადგილზე სამართალდამცველები გამოიძახეს, ისინი მომხდარში პოლიტიკურ ნიშნებს ხედავენ. გორის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი მედეა აბაშიძე სამართალდამცველებს ფაქტის დროულ გამოძიებას თხოვს და ამბობს, რომ მათი პარტია არავისი სატელიტი არ არის და ის მხოლოდ საკუთარ პოლიტიკურ შეხედულებებს ატარებს. მომხდარს უკვე სწავლობს შესაბამისი უწყება. ერთს ვიტყოდი, რომ ჯობია რომ თვითონ შეჯერდნენ ერთხელ და სამუდამოდ შიგნით გადაწყვიტონ თუ ვის ვეკუთვნით ჩვენ, იმიტომ რომ 25 წელია პირადად მე რასაც უყურებ, თვითონ არიან კოჰაბიტაციაში, სრულად ერთი და იგივე სახეები ტრიალებენ და იმის ხაზგასმა და ბრალდება, რომ ჩვენ ან ერთი პარტიის და ან მეორე პარტიის სატელიტები ვართ, ეს არის სრული სიცრუე. კოჰაბიტაციაში თქვენ იცით ახლა ვინც დაარქვა ოცნებამ, დაარქვა კოჰაბიტაცია თავის მთლიან მართლობას 4 წლის მანძილზე და კოჰაბიტაციაში იგულისხმება წინა ხელისუფლება, ვინც იყო ოცნების წინ. სავარაუდოდ ეს ღამით არის გაკეთებული, იმიტომ რომ ჩვენ ოფისი 12-ის ნახევარზე დავკეტე, მე პირადად დავკეტე და მაშინ არაფერი არ იყო. დილით 9 საათზე გავაღე და ეს ფაქტი დამხვდა რა. ახლა თავისთავად ის ფაქტი, რომ ისტორიულ შენობაზე, ისტორიულ უბანში თანაც ამ უბანზე დაწესებულია გარკვეული რეგულაციები, ბევრი რამის უფლება არ აქვს კედელზე, მაგალითად ჩვეულებრივ სარეკლამო აბრასაც კი ვერ განათავსებთ.